შინაგან საქმეთა სამინისტრო უკვე რამდენიმე წელია, რაც თანამშრომლობს იაშვილის სახელობის კლინიკასთან არსებულ სისხლის ბანკთან. აქციაში გაიღეს სისხლი, გადაარჩინეს სიცოცხლე, ჩაერთვა 12-ის დეპარტამენტი ლეიკემიით დაავადებული ბავშვების სიცოცხლის გადასარჩენად. აღნიშნულ აქციაში მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის ამ ბავშვებისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის და ჩვენს მიერ გაღებული სისხლი, ეს გახლავთ მინიმუმ ერთი გადარჩენილი სიცოცხლე.